Flowing Bars, მეორე სეზონის მეოთხე მეოთხედფინალური ბეთლი, სადაც სოლონი დაუპირისპირდება MCL-ს. სოლონო პირველი რაუნდი. Yeah, პირველი დავიწყე, პირველი მოვედი, ეს არის ჩემი ვერსები და წერა. მე კიდე ისე დავანახე სოლომ და შენგან სიტყვები რომ არ გადატენა. ვახი და ვინ ეს რამდენი მარცხენა მოხვდება ჩემი სახელია პერი. ამდენი ვაკეთე მე სახელი და ვანახე რამდენი რეპერი ტენი. MC-ია შეეტენა და ჩემგან გინდა შამი. ლირიკები და ვაგვა მე და შენ ტენი საქვამი. შენ გინდა მარტო ფინალამდე რომ და გასხა. მიგვირს ამ დროს სეზონობს რო არ დაგაჯვა. ხვდები თუ რა ხვდები რამდენია სტოპე. ამდენი ვერთი სიტყვები და შენ ვერ მაჯობე. ახლა გადატენი ვერსებით ადგილდება ყვები. ამდენი შენი სიტყვით გადამტენი შენ ხარ სველი. დავანახე როსკები და ბიჭო უნდა აქნიო. კრეატორმა დაინახა შენდაც უნდა ანძრიო. მოზმარო შეგიკვეთოს და მაგამდე რა ბასიო. არ უსათქოს მოხოდი და კომპლიმენტ ბათლიო. ია ხაშურელი ბიჭია და ვითომ მაგარი. მოცეკვავე აქვს და ტრაში გადის ზაგარი. შენ გინდა მარტო დამწვრების გაროა გაცვენო. ისე არ გავაკეთო მე ჩემი ფლოუ გაჩვენო. ეს არის პირველი ვერსი და პირველი ვერსი ვერს და ვინახე გოლს. მე კი სიტყვები და შენი სიტყვები და სოლო და სიტყვების ვერ ამბობ. ეხა მომოუგე რამდენი ვერსი ბიჭი სიტყვა დავინახე და მე ტენი და რეპერებს დავინახე და ვასენი ფათი მაგი ბემს. შენ ხარ მარტო ტენა რეპერებდი შენ ხარ სტილი. მე ვარ მზე და შენი გარ შეგეკერა ისევ პირი. სუსტი ჩუმიკები არ გინდა მარტო ძლიერი ვარ. შენი ბოთები დავანახე მე კი ძლიერი ვარ. შენ სიტყვას მე ვწერდი და ვანაშვი თუ რას ნიშნავს. ისე დავანახე მარტო დაგიწერდი მე ნიშნავს. მოცეკვავე ბიჭი ხარ და გვჭირდება ჩვენ რაჭული. აბა ერთი ემს დაგვიკარე ერთი დაჭული. ჰა მე კი ვახსენე ფინალში მოვედი. მე კი სიტყვებიდან მე კი წამოვედი. ეხა ეს არის სეზონის პირველი ვერსების პირველიც და იო. დავინახე ვაკეთ წავიდა ჩემი სახელი და წავაგე მოვიგი ამდია ამდენი ვაკეთე ჩემი სიტყვები და სისხლი და სამინდი შენია დანთია ვერ დავინახე და ვერსები გადავტენი რეპერები ამ დავხსენე ჩემი სიტყვები და ტენი რეპერებს და ვიც და რამდენ გასდია დავიწავედი და რამდენია თავი მოგაგლიჯე ა სიტყვებით მდინარე და მე კი გადავრიზე ყლეზე მკიდია მე თუ წავაგე თუ რაღა ვქენი ეს სიტყვები და სეზონზე ხო მაინც გამოვშლები ყველას დავუმტკიცე როგორ არ ჭირდება ხეზე და თუ არ გევასები ესე მიკბინე ყლეზე. Yeah. Hey yo MCL პირველი რაუნდი. მეორე სეზონი კი დამიხენე სოლონი და თანამ ბიჭმა მე მგონი პირველად დაეჭირა მიკროფონი. ზუსტად ვიცი ვერ შესძლებ შენ ვერაფრის მიღწევას, ამიტომ ქუჩაში გახვალ და დაიწყებ სიმღერას. დედა ჩემო ეს რა ჩემი ბრალია, სკოლაში რომ მე არ მისწავლია. აბა ყვავებს ვინ დაიჭერს კარგო, გენაცვალე გალიაში კურდ ბიჭები ზიან. პირველი ბეთლი ხო და მე ვარ შენი მკვლელი, შენ უნდა დაინახო რომ ჩემი ფლოუ მაქვს ძალიან ბევრი, სადაც გაივლი ყველგან გაცვია მონგლერი, რითიც წერე ვერსი მოგატეხე ძირში შენ ეგ მარჯვენა ხელი. მე ამ კრეატორი კიდე იმ ბავშვს ტყნავს, MCL-ი ამ ფეთში კლავს. 2-1-ს დამიყედე და ლუბოვის მოუგებ ისეთი ხოდი მაქვს და გირჩევნია არ მომეკარო ძმა. ეხლა მე მოვალ და გასწავლი რა უნდა გასწავლო რა დაგიწერო. სამა კაცი გავათავე ეხლა უნდა მეოთხე საცს რო გაიგოს გემო. შენც არ შევიზარდი ხო და მაგის ფანჩებით უნდა გადაგატენო. შენ თუ დღეს გონია თავი კომადო მე გავიცით რემბო. ორი ძმა კაცია ერთი არის ჭიპლიკა მეორეს არ მაქვს ლირიკა ტირი ხარ ჩვენი ფეთრის მერე ტირი ხარ. ჩაგიდარე ჰარაკირი ვირუსი და გამოაცხადეს კარანტინი. პატარა არ არის ვარ ბევრი არის სკილი კახელებს დავუძახეთ გაიჩინა ვირი. ეხლა ვიხედები მომავალში ორივეს გვწესო მიკო ჩატში ომო მილოცავს რო ვარ ფინალში მერე გაქრები და პროფაილის წაშლი გატირეთ ეს განძონი ბავშვი ვიცი მას ანა ვარ და თავში წამოგავიარო დრაფტის ბარში წაკეთე რომ დანახო ის სახლში. ეხლა და განახე მაგრიზმა ვინ არის MC ვარ ელი და ფინალის წინ არის უნდა გაგიკიდო ტრაქში შენ ისანი მყავს BMW მაგრამ სოლოს ნისანი. სოლონენა გააჩუმე ჩაიდუმე ეა ჩემთან ბეთში შენ გინდოდა მთების გადატრიალება. მიდი აბა დამიწერე ლაშა ქაშა ლაშა ქაშა და მერე გახდები ჩემი ნაშა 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 ინსტაზე ნოუთზე დაიდე კი რამე ზარა ზარა ჩემ სახლში შენთვის მზად არის ზალა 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 ზალა. ბეთს არ მიქნებოდა ჩემი წერ DC ეს მოგებები ჩემთვის არ ძალიან easy უნდა მოიპოვო დღეს შენ flow easy გვერდ პანჩებს კი გექნა სხვიზი. გავიტანე ყველაფერი გასწავლი არ ჩიე დასამალი გასაგანი მასალი ამიწება ძალიან ყავს ხო და ძალიან მაგარი ვარ მე და ნუ დამიწყე შენ კაკანი. რაუნდი. Hey yo სოლონ მეორე რაუნდი. Yeah. ვახფის დავიდა, ჩემ დრო რო გამედე გავიდა. მე მინდა ვაკეთე ვიღაცა ჩემი სიტყვები და ვიღაცა წავიდა. არტისტები დავიჭირე და მოხვები ამდენი ვერსი და ჩემი სტაუმები და ვანახე რამდენი ვერსი და ტიანა ტყვია და გადავტენი ვერსი არ მინდა ვერსი ბომბეს. ამდენი ვაკეთე აქ მომბეს და შენგან დაჭმა მიკვირს სამხატვრო რომ არ ტომბის და ისე მართლა რა ყლეობა ბეთლი გამოგივიდა მე მინდა ვაკეთო ისე სიტყვა არ წავიდა. ფროსტას გაუმართლა პროსტა შენგან უნდა აქციო ისე არ ქნა ბიჭო მაინც შენგან უნდა არხიო. ჰა მე მოყვები თუ მე რა არის შენი. ვორ. გორდი. მე კი დავინახე, მაგრამ შენ ჩემზე გაგორდია. ლაშა ძლიერი ბიჭია ვითომ რეპერების შორის და უნდა ვიღაც გათითოს. ამდენის თითო გვამები არ გავტინო. შენ სიტყვები და რეპერები მე უნდა დავწირო. ჩემი ძმა ხარ, მაგრამ ბოდიში რო გაჯვი. ჩემი ძმა ხარ, მაგრამ ბოდიში რო გაჯვი. ისე დავანახე არ მჭირდება ხახვი. ყველას ყლაზე კიდი ხარ და დავანი აქ ნახვი. არ მინდა ვაკეთო დავედი სახელი მოვიდა ბამპერი ვერსები ჩემია შის ფას. მე დავანახე მე კი დავანახე მოგიგებ ეს ადის თავს. მე მინდა ვარდები ჩემი სახელია ბარდი ბარდი ვარ ჩომი სანდები შენი ფანდები და ვანახე ვერსი გადავტენი და ფახ ფახ მისდე მომაბე. ამდენი ვაკეთე მომბაზდევს მე მინდა ვაკეთე რა ისა ჩემი სახელია ბიჭი მაგ მომაზდე. რა ის კარლო და რა ის მარლო შენი სიტყვები და მე უნდა განდოდე შენი სიტყვები და ვერსები დავტენო და რეპერები და შევტენო. გვამივარ გვამი წინ შენ კი ისევ დამახტი გამივარ გვამი თვინ თუ გინდა გერ დამახტი. არ ვაგინებდი და პროსტა რეპერები ქარდო შენ სიტყვები შენ სიტყვა და ტრაში როგორ განდო. ჰა ბოდიში ეს არის სეზონის დასასრული ბოლო ბეთლები საუკუნე არის ასრული. ისე არ ვაკეთო მე რო უნდა გაქციო შენ სიტყვები დავანახე და შაქციო. MCN-ი ლამაზი ბიჭია მოცეკვავე ამდენი სიტყვები და მე ისევ გადავატანე. არ მჭირდება როგორ უნდა ქიო ამ სიტყვები და შენი ბეთლები ვაქციო. ჰეი ვაკეთები ბები დე ვიდე სამი და ომბეს თავი და მინახე მომბეს და შენი თავები და ვახიე ბევრი ბოს. მე კი დავანახე რეპერების შორის და ვანახე და რა ის ბეთლი და ბაის ბონი ბეი და ვინახე და ვერც იმა მინდა ბომბი დე მე მანდ ვაკეთე ბომბე თავს. მე კი დავანახე რეპერი ჩემი სიტყვები და თავი არ მოკვეთავს. შენი გვამები მე შემტერეს არ მინდა ისე დავანახე რა ის სამი ორზე რა სამი ერთზე არ მინდა ვისები ჩემი სახელია მიზანი ერთი და მიზანი ვერც ის და პირველი ვერსი პირველის და პირველად როცა მოვიღე ხმა ჩემი სიტყვები და შენი ვერსები და ზედ უნდა ვერ გაიქნა ია PVP-ზე თუ გავედი შენ როგორ დაისხა ა სიტყვები და ვანახე და MCL გადაიქცა MCL მოდი აქნიე კრეატორთან მაინც ისე ვაქნიე კრეატორი შენი ამდენი გვამის ტერა მე დავინახე მაგრამ დამეზარება წერა MCL რეპერი ბიჭია ისე ბაჭიული მოდი ერთი MCL დაგვიცეკვე რაჭული თუ არ დავანახო და მე კი ისევ მეძვიკა ჰა მოდი დაგვიცეკე დაგვიცეკ ლეზგინკა შიშ. ეი იოუ MCL მეორე რაუნდი. მეორე რაფიტი იყო ეს დაგიდეს და არ შენ ხო არ აძრევ მაგრამ კიდია მე ისეთი თესლი ვარ რო ამ ბიტზე თქვა მათ გაქცევ. დავაგდებ მე დღეს არ ვიღაც ყლეს და თანვე ეხლა ბეჭი ვერაფერს ვერ დამკლებ ხო დროს გაიტანეთ ეს ცოტა და მას მე გავანადგურებ. როგორ გეგონა შენ რომ მე flow არ მაქვს ძალიან ბევრი ამ რაუნდით ვიძახი რომ დღეს მე ვარ აქ flow money. ადვილია ბეთლი მე კი მეზარება წერა მაგრამ მე თუ არ დავწერი არიან გადავერი MCL და ჩემ ცუდი არის პანამერა ჩემი ბავშვი ყველა ფანში უნდა და განახო შენა. გრადების ოპერაცია გაიკეთე და ხმით იქნები მარლო ძმაკაცის არ დაგიდგება შენ დარჩები მარტო. ლაზომ დაინახა რომ შეგიდი ტრაკი გაგიხდა ფართო შენ თუ გინდა ფინალში გასვლა გირჩევ მაგაზე აღარ იდართო. გართობა და ყველაფერი დაიწყება ეხლა ბიჭო შეგეუბნა მას რომ კაი flow დავიჯერ ვაფშე ტექსტი დამიწერე შენ გული ერთხელ მაინც რომ მშვენიერ იქნებოდა ორი მე ისეთი ნაწერი დავწერე გინდა რა წამდი რო იბაჭი მაინც ვერ ვაჭამი შენ ნაწერი მელოდებებზე ბოლოს ვერ ამიგატარ შენ მოგვსმინე ვერ გავგი შენი ფანჩები. სოლონი ქვია ხო და ჩამიტარებ შენ რაც ჩაუტარე NM-ის წინა ბეთლზე ფინალში თუ გახვალ მაშინ ძალით გაგიშვებ მაგრამ ატვე ჩაივარ რო ვერ გამცდები მე. დამიყენე ნალობო ყველაზე მახატია ეს ბეთლი არის და ეხლა სოლო ძალიან შინია მხარი დაგვანახე შევსხლები ხო არ გახატია შევიცი იმის თქვას რომ მე რამეს მეშინია. მეორე რაუნდი გრძელდება მესამე კიდე მოისდის ხო გამომაგდო ჩემნაირების ბანაკი და მე ნოიზი. გამოვაგდე პროექტი და ბავში ვიცი მას ბევრი ოსნებები ქონდა თავში ეგ უნდა რომ მომიგებდა მაგრამ იგი კარში დარჩა ხო და ტაქსით გავუშვი სახლში. სოლონი თუ ხარ გავხდები ჯი უნდა სახლში წაიღეთ ამ გვამი ვისო ხუთს მაქვს თანხნავრი კი უნდა ერთი რაუნდი და გავგდეს ბიჭუნა. შემოგება კიდე მაგრამ MCL-მა გაიტანა შენი ყველა ნაწერები ყველაფერი გადაბარა შენი ფლოუ შენი ბაჭი ეგენც კი გადაყარა ეს შენ მოიარნო სოლონმა მოიბარა მოიბარა მერე მოიტანა რაღაც სისულელე მოიტანა შენ და აქედან გადი ძამა სანამ გაგიხრიტე ეგ თავის ქალა. მახატია უკვე შენი ფლოუ შენი პანჩი შენი ყველაფერი მე ისეთი ვარ ეს ბეთლი მე მარტო ფლოუთი მოვიგე ისეთი ვარ რაც დამიდეს ნალობოი ბითი მოვირგე ვისაც რამე საქმე აქვს ჩემთან დროზე მოვიდეს. ვერ შედაგდე და ვიხებრო ჩემი ფლოუ არის ჩიქ ჩაკ ჩοκ მოჭამე შენ ჩემი ქოქ არის შენი გაგდების დრო. ვაკეთე კეთო ვაკეთებ შენ რო შენც აქ არ მყავდე გელბო შეგენდო როგორ უნდა გენდო ვენდო დღეს შენ არ ყლე ეს ბრო. სოლო რაღა გინდა ბოლო ბოლო შენც არ მყავდე დოლო დოლო მოდი გამოვიშდომ შენ გინდა რო დღეს ჩემი ფლოუთი დაიბოლო გაიგონო ჩემი ფლოუ გაიგონო მერე წახვიდე და სადმე რესტორანთან დაიგრუზო შენ დაიგრუზე მერე მიდი გაისუსე ხმა აღარა მოიღო და გაისუსე შენ yeah round. ეი იოუ სოლონ მესამე რაუნდი. Yeah. კამარი მომაგდა ფინალი წავიღე ეს არის სეზონის ანიბი. ამდენი ვაკეთე ჩემი სიტყვა და მე შევქმენი აქ ყალიბი. ოქრო მიკიდია სამაჯური და ტრეკები გავაკეთე ძალიან ბევრი. ეხლა იმ წესს მივხედავ და იქამდე დავიწყე მე კი ძალიან ბევრი. ბილი გადავინახე და ვაკეთე მე ჩემი სიტყვები და გავაგონე ამ დასტება. მე კი დავანახე ჩემი სიტყვები და შენგან დაჯვარ მომბეზდა. ისე მარტო გავაკეთე არ მჭირდება დილიდან. თუ არ გევასება პროსტი წყლე გააგდე პირიდან. ეხლა მიკვირს ამ სეზონში როგორ გამოენძრიე. კრეატორმა გიხმაროს და მერე გამოეხიეთ. ისე რა სასაშლილოა შენი ბიჭო გემება. მე კი დავანახე შენ მოგიტან გემოვნება. და სათვალე ამ რაუნდში ტყლე ხარ ჩაგთვალე. ერთ და იგივე ბიგი კეთია რა სწავლე. კრეატორს გადაეცი არ უნდა ახიოს. ფრთხილად იყავე თქვენ ორმა არ დაანძრიოთ. ისე რა მიკვირს და გავისროლე მიწე მიზა. ვინ დავინახე ბიჭო შენ გიშველა ორმა მუზამ. და რა სიტყვები დავინახე მარტო სიტყვა თხუზა. და ერთი ფანჩი გამეგო თუ სადმე გადამუზა. და ბი და ბომბები და ვას მე კი დავანახე დავიდე მთას. მოვიგებ თამაში წავიღე ქამარი გავედი ვანებში ჩემი სახელია ვერსი ბორსი ბატანი რაბა. ამდენი ვაკეთე ამებება. მე კი დავანახე შენი სიტყვა და შენი დაჯმა მე აქ არ მომბეზდა. არ მინდა ვაკეთე ჩემი დაფასხი მე მინდა ვაკეთე რო დამახტი. ზემოდან არ მინდა ვერსები ჩემი სიტყვები და მე აქ დავახტი. გავიკეთე ბიჭო მაინც არ ჭირდება ჟილეტი. თუ არ გევასება მოდი გამიგე აქ მინეტი. ფროსტი ძლიერი ხარ მაგრამ როგორ აგებდი. ამან მოიგო და სეზონამდე მეც კი გავედი. ყველას დასამტკიცებელი სჭირდება და რა უნდა ისე შეკნა ბიჭო მაინც წამოუდა ხაუზა. ჰეი ვაკეთე მაგ თამაშს ილო შეყვავს ყველა ემს და გადარის თავს ია. სოლო ბოლოს გაახევს და ვანდებს. მე ისე დავანახებ ამ ბეთლებსაც დაუდებ. შენ PvP-ზე გასვლელი მოუტან მე კარგი სტრაკი. შენი ვერსები დავანახე შენ გაგუყურეს ტრაკი. ისე არ ვაკეთო დავინახე კარგ ცალკარა. ისე გავაკეთე ამან მოდის წყანწყალა. მოკოთილი დავუბრუნდი და მოკეთი არ მინდა ვაკეთე ბომბე და მე ის სიტყვები დავანახე შენთან ბეთლი არ მინდა მიმომბეზდა. ვინ არის შემდეგი დამიყენე ამდენი ჩემია ბიჭო მაგან დონი. დონიე დამიყენე და ტრაკში უნდა გავაკეთო მისი ნახევარი განდონი. არ წააგო არ მოიგო არ გასწავლო რასები. შენი სიტყვები დავანახე და შენ კი ვარდები. სეზონიდან ახლა ვანახე რა გინდა თემა. შენი ავინახე და მე დაგასხია გირს ფერმა და ვასდები და ვანახე აქ ჭირდება ფარი და გვერდში დაიყენე ნარკომანი ძმა კაცი და ისი ისე შვები ამ ჭირდება როგორ ბაქნიო. მოდი ერთი MCL და მე უნდა დამიაქნიო. MCL-ი კოვზი და MCL-ი ბოზი ისე შეუკვეთა მე კი დავინახე სოზი და ვარდისდება ის არ ბისპირდება პროსტა სიტყვაში ან ანძრევს ბიჭო გაიპიზდება. ჰეი სეზონი მეგონი მოგასხი მე ბეკონი სეზონი მე მგონი ყველა მოვასხი აქ ბეკონი. დონიე მომიყვანე შემდეგი ამას დავანახე მაგრამ შენ წყლეზე რო შედგები ბენგ. აი იოუ MCL მესამე რაუნდი. Yeah, yeah. თუ წავაგიჟე ეს შენ მე შენგან არ ვითხოვ ძალიან ბევრ დღეს ვერაფერს ვერ იცავ ვერ წაგიშლი მერე ვერ მომჩამყლეს ჩანჯი ჯერ და მივდივარ რო წადი ყველას კიდიხარ ფინალიდან გიყურება ქედა როგორ მიდიხარ ქუჩაში რო გდიხარ წადი ხელი გაანძრიე რა ეს კაი ბიჭი ვარ რო ცოტა ხო არ დაანძრიე ფინალში რო გავარ შენ შორიდან მიყურებ ამ სეზონში მე სულ სამჯერ გადავაფურთხებ პირველი გადაფურთხება სახელად კი სოლონი ამ ბეთლის მერე შენ გელოდება ბოსტონი ხალხო გაანებე თავი აღარ გაეკიდოთ მას ბოსტონში რო ჩახვალ მე მანდ არ გირჩევდი ჩაისმას მეორე გადაფურთხება მას ქვია კრეატორი გულს მოუფთან თუ ვერ მოიგე შენ არ ხარ ბატონი პლატონი განდონი ჩამოვაცვი ფეხბურთში შენ ხარ ანტონი გაგარიდან უტირი ხარ დაოკდი მესამე გადაფურთხებას დავაქმებდი დონის რადგან მეგრძნობ რო ის ფინალისკენ მოდის ფინალში არ დაელოდო დახვედრება ტორტის მანდ მოგიწევს შენ უკანაში გაყრა ქოლგის შენზე მე აქ დღეს ვხარ ჩემპიონ დენს ყველა მიცის შენზე რო ვერ დადებ ვერაფერს მომწამს ჯიში ყლეს არ ჩხაჩავ შენზე მე ალაპექს შენ გაჭმევ კაპეტს გადავლახავ ალპებს. შენზე უკვე გავიგე რომ კიდე აღარ გინდა რამე ნიკის ფლოუს ვაიბები მომაქვს თქვენთვის ღამე ინსტაზე შეგატყი შენ ძალიან გევასება კი რამე ვიღაცამ კითხა მას მოუგებო მეთქი კანე. დავიდა მომჭამე ჩემი ყრე თავი და ეს პროექტიდან რო გავიდა რადგან მოუგე და იგი დანებდა. მეზობელი მყავს სახელად მას დავარქვი ჯამბული. დაგინახე წინა ღამეს როგორ მწყნავდა დამბული. ასევე ნათესავი მყავს მას კი ქვია უჩა. ტრაკი რო გაგიფართოვდა ჩემ ყლემ გაგაყუჩა. ძალიან თუ გებსია წადი დამიაფსი ბუჩქთან. ფრთხილად იყავი დაკედება შენ რაღაც ტუჩთან. კაი ეხლა მკიდი ამე ყველა ფანჩები. ტექნიკაზე გადავალ და დარჩები. მეოთხედფინალში მერე კაცდედი. უნდა დაკარტყა და კარგად აქედან ძმა. აურთქნი ჩვეულებრივ. დაგიდე აქვე ფლოუ, ხო და მალე გადი ბრო. მე შენ გითხარი მოგიგებ თქო, ხო და მაგას შეგსრულ K-pop. გევასება შეხარცული K და არ ახარ ჯეჯერებს. ჯობია წაკვდი შენ სარ რომელი ურბაში ითამაშო ჰოკეი, ჟოკეი ძალიან და მომსილდი ოკეი. გადი რა, გადი რა, გამონები თავი ხო და გადი რა, გადი რა, ნუ ღარების თუ ხარ გადი რა, გადი რა, გამონები ყურას თავი გადი რა, გადი რა. რა კიდე რომ გავაკეთო, გაიკეთო, მერე დაიკეცო რა, პროფიტა დაიკეცო შენ. გადი მალე შენ, გადი მალე შენ, გადი მალე შენ, გადი მალე შენ. რაუნდი, დავდე ბიჭო რაუნდი და ბაუნსი, ავტეხე ბაუნსი და ბაუნსი და ბაუნსი, რაუნდი და კიდე ბაუნსი, იბაუნსე, იბაუნსე, ბაუნსი, ბაუნსი, ბაუნსი და ბაუნსი, რაუნდი. მივედით ბეთლის ბოლო ეტაპზე. მადლობა ორივე არტისტს, ეხლა კი გადავიდეთ ჟიურიზე. მოვუსმინე ბეთლს. პირველი რაუნდით დავიწყებ. სოლონს ძალიან კარგი fast flow-ები ქონდა. MCL-იც კარგი იყო პირველ რაუნდში და ბეთლის საუკეთესო რაუნდები იყო ჩემი აზრით. მაგრამ flow-ების ხარჯზე წაიღო სოლონმა. მეორეს რაც შეეხება. მეორე რაუნდები არ მომეწონა. ბიტზე დიდად ვერ სრიალებდით ვერც ერთი და fast flow-ების დროს არ ისმოდა სიტყვები კარგად. მაგრამ MCL-ს ჰქონდა ესეთი რაღაცა, რომ ვერსში ქონდა ცალ-ცალკე რა ჩაწერილი ხმები, ხო და ბეთლში ეგ ძალიან დიდი მინუსი არის ჩემი აზრით და მაგის გამო მაგ რაუნდს სოლონს ვაძლევ. ეგ რო არა MCL წაიღებდა. და მესამე რაუნდს დიდად აზრი აღარა აქვს, მაგრამ მესამე რაუნდი MCL-ს. სოლონს მესამე რაუნდში იგივე პრობლემა დარჩა, MCL-მა გამოასწორა და ძალიან მაგარი ვერსია იბაზრა. ჩემი ხმა სოლონს. სალამი Flow Bars, მართლა სასიამოვნოდ გაყურებული დავრჩი ბეთლით. სოლონს აღარ ძმაო, რავი, ძალიან იშვიათად რომ ესე fast flow-თი ტიპი იჯდეს ბიტზე რა, მართლა მისაბაძი ბეთლი ჩაატარე და მალადეც. MCL შენ კიდე ძმაო, რა ვიცი, პირველად შენ ბეთლს არ უსმენ, საღო ძალიან მაგარი ვერსები იყო შენიც, მაგრამ შენ უფრო ტრეკის მხრიდან ხედავ რა, აი ჩვენი ძმა სოლონი უფრო MC არის რა. ძალიან მაგარი იყო ჩემი ხმა სოლონს, მაპატიე ჩემო MCL, უბრალოდ მართლა მაგარი ბიჭია რა, საღო. ორივე მაგრები ხარ ძალიან, მაგრამ სოლონ ძალიან მაგარი ხარ, ბრავ, ეგრე გააგრძელე. გაუმარჯოს ბიჭებო, მოვისმინე თქვენი ვერსები, მაგრად გამისწორდა ორივესი, მაგრამ მოუყურეთ ეხლა. პირველი რაუნდი ჩემთვის წაიღო MCL-მა. ეხლა ვიტყვი, სოლონ ქონდა fast flow-ები, მაგრამ რაღაც პონტში ხმა არ ისმოდა ზოგ მომენტში. MCL-მა რომ დაიწყო, ცოტა რიტმები, რავი, კაი. დავიკიდოთ ეგ, მაგრამ ტექსტის სტრუქტურა როგორც ქონდა აწყობილი MCL-ს მაგარი გამისწორდა. აი ჩემთვის პირადად ეგ იყო მისაღები. არ ვიცი სხვისთვის როგორ. კაი, ჩემთვის პირველი რაუნდი წაიღო MCL-მა. ეხლა მეორე რაუნდი. მეორე რაუნდი ჩემთვის წაიღო MCL-მა ეგეც. გეტყვით ეხლა რატო. ფლოუები, ფანჩი თუ რაც იყო, ყველაფერი კარგად ისმოდა. ყველაფერი, აი იჯდა ბიტზე, კარგად ისმოდა ყველაფერი და მაგარი გამისწორდა. სოლონ საღოლ, კაი მეორე რაუნდი ქონდა, უბრალოდ გაჯობა რა. მესამე რაუნდს რაც შეეხება, ჩემთვის სოლონმა წაიღო მესამე რაუნდი. ფლოუებით უფრო MCL საღოლ, ბიჭებო საღოლ. კარჩი, ჩემი ხმა MCL-ს. ბიჭებო, ძალიან კარგი განვითარება გაქვთ და ასე მიაწექით. პროექტსაც მალადეც, ძალიან მაგარი განვითარება გაქვთ და შემოგევლეთ ბიჭებო და წარმატებები ვულევ. Ey yo, Flow and Bars-ის მეორე სეზონის მეოთხედფინალური ბეთლის გამარჯვებულია სოლონი.